ახლა კი ფინალამდე 5 წუთით ადრე ყველამ ერთად უნდა გამოვავლინოთ უახლესი Porsche Taycan-ის მფლობელი, ასე რომ არ გადართო. სულ მალე ვიხილავთ მატჩს, რომელსაც ამდენი ხანი ველოდით. ევრო 2020 დასკვნით ეტაპს მიუახლოვდა. რაც იმას ნიშნავს, რომ სტადიონზე ძალიან სამუშენი გამოცად. Sun elektro. სხვა პრიზებიც არის. ევროპის ჩემპიონატის მიმდინარეობისას ითამაშე რაც გინდა, ჩაერთ ერთდროულად 4 გათამაშებაში. მოიგე 1 მილიონი ლარი, 5 Range Rover-ი და რა თქმა უნდა უახლესი Porsche Taycan-ი.